ხდება ვიგი GDS ეთერში ძირფას ტექნოლოგიებო ჩვენებო კარგებო ამაზებო საყვარლებო და რა თქმა უნდა ველოდებით განსაკუთრებულ სტუმარს რომელიც უკვე კარც მოგვადგა ქალბატონებო და ბატონებო ჩვენთან სტუმრად მოვიდა ბატონი გივი ბერიკაშვილი რომ სადებით ოქსანდიკ შენ თუ ამგამდალი რა თქმა უნდა მაყურებელს მინდა შევახსენო რომ ჩვენი გურულების სიამაყე ბატონი რა თქმა უნდა ხუმრობით ახლა არა რას გურულებმა კაი ხუმრობა იციან კი მე მაგალითად ერთი შეიძლება გაგაცვეტიოთ გურიაში მიდივართ და გავჩერდი ან აქეთ უნდა წავიდე ლაითურში ან ანასეულში და ძველი გზა არის და აქედან მოასფალტებული გზა აქედან შორეა აქედან შორეა და აა კარგად არ მახსოვს აქედან და ერთ გურულს წავდია გადებული მოიძა გამარჯობა ვთქარ ბატონო და გამარჯობა მე ვთქარი ანასეულში მიდივარ და წაი მე ინგლისში უნდა ვკითხო რა გადავიდები აი მე ვიმიშვი. და ვიმიშვი სამა. გურიაზე რადგან ჩამოვარდა ლაპარაკი? დიახ. გურიაში ვიყავი ოჯახში, ჩემი მეგობრის ოჯახში და მამამისმა, ო, გივიყო, მოი, გენაცვალე, მოი, შემოგევლე, შენ ჭირმე ჩამეხუტა და მე გავედით, წაბოდიო ახლა, კაი რა მე უნდა გაჩვენო და შემიყვანა მარანში. მარანში? ასეთი ბოცები აღადგენ ცარცით აწერია გაკ გუკ გაკ გუკ უყურებ გასვლას გახელი გაცვლა ვინო არ გამიკვირდებოდა მე ვთქარი რა არის მაგრამ აი გაკეთებულია და აი გუკეთებულია ანუ გაკ შე რომელსა მე ვთქარი მე გაკ გაკ შენ გაკეთებულია კაკუ არ ვიცი ხა გაგეცინათ თუ არა აბა ხლა ახლა გურულები კარგად ხუმრობენ მაგრამ ნინის რო უყურებ არ ხუმრობს ან გოგიჩა ან გოგიჩა არ ხუმრობს არ ვიცი რომელიბე ამ გოგიჩას უწერია ამაზე ცალცით გაკ აი აი გაკეთე აი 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 ნამდი ამაძიებო. მოკეთ აუცილებლად გვინდა რომ შევეხოთ ფილმებს რა. უამრავ ფილმში გაქვს ნათამაშები, უამრავ როლი გაქვს ნათამაშები და სამახსოვრებელი ერთს რა უყარს პატივცემენ და მოკეთ თუ გაქვს დათვლილი ანუ აი დაახლოებით რამდენი როლი გაქვს შესული, აი რამდენ ფილმში გაქვს ნათამაშები. რა ვიცი. Ну აი 100-ზე მეტი ხო იქნება. კი, გადაცილებული. ტექნოლოგიებით ან მივიდა იმ დონემდე, რომ აი თქვა ძველი ფილმი, რომელიც არის შავ თეთრი, უკვე შეიძლება რომ გაფერადდეს რა და ეგ არის. სხვათა შორის, აი ძალიან საინტერესოა ეგ რადგან ამაზე დაიწყეთ საუბარი. პირველი ფერადი ფილმი გადავიღე მე. ვა. ლონდრე. პირველი ფერადი ფილმი იყო ჩვენთან. ლონდრე. და მეორე ცერთი შიშველი პირველად მე გამოვხდი. მერსი გაგიჟდება ახლა. არავინ არ უნდა გაგიჟდე. აი მართლა გეუნები შილებო. გაგვიფუჭდა ერთი დიახ. ეპიზოდი. ლონდრეს გადაღების დროს. აჰა. მე რა და თავსიკლავთ მეუთხრე გადავიღო თავიდან და იცი რომელი გაფუჭდა და არ ვიცი მეუთხა რა. აი ტიტველი რომ გამორბი ხარო და სანამ აბანოში შეხვალო. შიგნით რომ შევედი აბანოში გოგოებთან ის არ გაფრთხილდა. აი და ბალდა მე. მე გადავიღე. ვიცი 20 დეკემბერიო.
მე რა მოხდა მე ვთხარ რა ერთი გაქცევა გავიცევი ამოვიდი ჭრელა ბანოსთან უჩაში 21 დეკემბერია და ქალი მოდის და ტიტველი კაცი დგა უჩაში მოსახლეში დგევარ რომ დამიძახებენ ჰივი წამოდი და უნდა გაიწე მომდეს ეს ასაჭერად და ქალი მოიხედე და გაშტერებული მიყურე 21 დეკემბერი ხალხო ტიტველი დგევარ უჩაში და მე ხარ და მე ვიცი რომ გიკვირთ მე ვთქვა შენი წერი მე არაფერი არ გაგიკვირდეს თანაც ერთი თხოვნა მაქვს კინოს ვიღებ და აი ამ არ გამოხვი იქიდან წადი რა შენ ჯერ მე ვფიქრა ხოლმე რომ გავიქცევი და გამოხოს თავი შენ თავიდან უნდა დავიწყოთო ძივალ მე ყურეს ეს ქალი და ვერ გაიგო რა ვთქარი შვილო კინოს რო იღებ კარგია მაგრამ პატრონი არ აქვს ერთში 21 დეკემბერს კინო ჩემი კინო მოვაწეობა ესე დაიწყო რა ფილმი რო ნახა მე ალბათ მე მიხდა რა მე ნახა მე კინოს და მაგრამ მანამდე კი იქნებოდა შოკში ცოტა შოკში ბატონი კახიც იყო ჩვენთან სტუმრად იყო და მანაც გითხრა რომ ხშირათო სახელებში სულ ვერევითო უფრო მე გივის მეძახიან არა, კი, მართალია. ყოფილა ხო? ძალიან ხშირად. კახი გენს, არა, გივი გენს. აი, მაგასთან დაკავშირებითა გვაქვს ჩვენ ერთი კარგი ამბავი მოსახული. სახში ვარ. ზარი რა, აი, ხო იცი რომ ქარა გაბმული, გაბმები და მიუნდა გამოვა კარები და კახი დგა. ეხლა იყო ბიჭო. აი ხალ მოვდიოდიო და ერთმაო გივი გენაცვალე როგორ ახარ ეთხავ მე რა მოხდა მე ვთხარი რა თავსი კლავ მაგის გულისთვის ეთქობა შეეშალა როგორ შეეშალა და მე შენაირი მაფინჯი ვარ ვთხარი მე მაფინჯი არა ვარ. შეიძლება ლამაზი არა ვარ, მაგრამ აბაიაცელი ვარ. როგორ მომხიბრავი ბატონო. როგორ მეცო დავამუღამო ბატონო. აბაიაცენი ხო? გაიგებ და დაიმახსო რომ. შეიძლება თარი რა თემოსო შეხვდებიან. ნინი როგორ ახარ? აი ესენი ეშლებათ მაგრამ. ოჰო. ოჰ. და ნინი არ ვთარ შემიშლი. ვა. მამჭახუნი. აბა აბა ყველა აბაიაწენი მამაკაც გაუმარჯოს შემოგვეგონა შემიჭერი კალს გაუმარჯოს კალს ყველა მომხიბლავ კალს გაუმარჯოს შემოგვეგონა ჩემზე დონგი თეატრალური უნივერსიტეტი გაქვს ხო დამთავრებული მე თქვენ წარმოიდგინე უნივერსიტეტი არა თეატრალური ინსტიტუტი ჩემდროს იყო ეგ რა თეატრალური ინსტიტუტი მაქვს დამთავრებული მქონდა ასეთი ბედნიერება ჩემი პედაგოგები რომ ახსენდება ხორავა ჩემი პედაგოგი დილით რეპეტიცია ქონდა ხოლმე რუსთაველის თეატრში ორ საათზე დამთავრდა რეპეტიციას და მერე რეპეტიცია ინსტიტუტში გვეწყებოდა და აი ლაგეზის ხლები მოგეხსენებათ და ბერძე სახაჭაპურე გაიხსნეს ჩემს ახალგაზრდობაში და ეს პატარა ხაჭაპურები ეს ხა მოვა აკაკი და 4 საათი აღარ გუშვებს გარეთ და თავი ხოცებით და ფული შევაგროვეთ რომ ხაჭაპურების გადმოვიდან და გადავედი ნუ აბაზი ანეთი რამდენი წალი 13-ნი ვიყავ ჯგუფში და აა ვითვლი ამას აქეთ ჯიბეში ვარ რომ მე კიდე თან მომივარ აღის ყურებამ და აშ წკიპურწი თავში აი ყველამ გაიგონა რიგი იყო შემოტრიალი და აკა ხორავა ამ ხელა კაც ჩქوارა გაქმევთხე როგორ იქცევი აი ახლაც მახსოვს სახეები. ვინ არის ეს დეგენერატი? ხორავა არის ის ვინ არის და რას ეუბნება ხორავა? ამას აუტყდა ხარხარი. ხოლმე მე ჩაგარი ჯივეში, ჩაგარი ჯივეში.
25-მანეთიანები იყო მაშინ. თუმცა იასამისფერი. და გადის და შემოტრიალდა და გივი არ გვალოდინო. და წავი. აი, ის ახები ახლაც მახსოვს რა. ვინ არის ეს ლაწირა კი ხორავა ეუბნება. არ გვალოდინო. ორიგოთ ვიიდე ხატა. სვადაჟურის საოცარი თაობა იყო მე რო ანუ მისაღებ გამოცდებზე თვითონი ანუ როგორ მოხდა თავიდან და თქვენ ჯგუფის ხელმძღვანელი იყო მე ჯგუფის ხელმძღვანელი იყო მაგრამ საგამოცდო კომისია ხო 5-6 კაცი იჯდა შევდიოდით შედან და შევედი თეატრი უცხო არ იყო ჩემთვის იმიტომ რომ დედაჩემი მუშაობდა მარჯანიშვილის თეატრის ბუღალტერიაში ახლა ხორავა ახსენე, ახლა არ არის ცუდი გასახსენებელი. რატო აბარებ თეატრალურ ინსტიტუტში? ვიყურებ ახლა რას. მე ვთხარი ვერ აზერ ცხოვრობ მე. აუ. გასკე ვერ აზერ ცხოვრობ. მე ვთხარი ბატონო კაგე, რატო ეცინებათ მე ვთხარი? აი მე სადაც ცხოვრობ, კიროვის ბაღია. გამოვალ, ხელმარჯვნივ წავალ. ზოოპარკი, ცირკი, კვარც გადავალ, მუსკომედიის თეატრია, სტადიონია. თუ გამოვედი მარცხნივ თუ წავედი, ზემელზე მოზარდ მაყურებელთა თეატრია, მე საოპერო თეატრია, მე რუსთაველი მოედანზე გრიბოედოვის თეატრი და გასაკვირია რომ და მე მთავარი რა არის რომ პანჯარაში გავაგებდი ჩემ სახლში, ერაზე. პირდაპირ ჩანდა ყავს გაღმა მარჯანიშვილის თეატრი. და რა გასაკვირია რომ არტისტობა მომინდეს და აეცინა და კაი ბიჭია გასულა. კაი ბიჭია და კაი ბიჭები იყვნენ და სხვა რამე ეთქვა, ბა. ასე მოეწონა პასუხი მოეწონა. მოკლედ ჩვენ ბატონო გივი ყველა სტუმართან რაღაც თამაშს თამაშობთ გადაცემაში. ზოგთან რა, ზოგთან და თქვენთვისაც მომამზადეთ თამაში. თამაში. ხუთი ნამდვილი არ იქნებით. ეც თამაში. არა ხო. თამაში ბევრი სახის არის. თამაშობ და უყური. ხო, სიბრძნე სიცრუის. აი ზუსტად ეგ თამაში გვექნება თქვენთანაც. სამოსაც თამაში ქვია სიბრძნე სიცრუისა. კა, მე ბატონო, ვითამაშოთ ახლა მე. 1 2 და 24000 თამაში ბინათრომში.